განათლების სამინისტროსთვის მაია მიმინაშვილის პოზიცია გაუგებარია. Facebook-ზე გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადებას დღეს ხატია დეკანოიძე გამოეხმაურა. Სოციალური ქსელით მიმინაშვილმა პედაგოგებს მიმართა. გამოცდების ცენტრის ექს-ხელმძღვანელმა მასწავლებლებს თხოვა, არჩევნებზე გულწრფელი და არაშიშით გამოწვეული არჩევანი გააკეთონ. მტკივნეულია, როცა მასწავლებელი პირველ რიგში საარჩევნო ხმად სახელისუფლებო რესურსად განიხილება. Როდესაც ადამიანებს, რომლებსაც მინიმალური დაფასება აქვთ, ზემდგომი უწყება მუქარის ენით ესაუბრება, წერდა Facebook-ზე მიმინაშვილი. მაია მიმინაშვილის განცხადება არც ამიკითხავს და არც მომისმენია. რაც შეეხება ზეწოლას, ეხა რას გულისხმობს ზეწოლაში არმესმის ეხა ამ ფაქტს? თუ ზეწოლაში ქალბატონი მაია გულისხმობს იმას, რომ მე პრაქტიკულად რაც მინისტრი ვარ, თითქმის ყველა რეგიონში შევხვდი თითქმის ყველა მასწავლებელს თავიდან ბოლომდე, რამდენიმე ათას პედაგოგს შევხვდი. თუ ამას გულისხმობს, ეს ცოტა მეჩვენება, რომ აბსურდია, იმიტომ რომ მე ვარ განათლების მინისტრი, რომელიც მოვიდა სამინისტროში არასასწავლო წელს და მე ჩემს პასუხისგებლობა თვლი იმას, რომ აუცილებლად უნდა ვიცოდე ამ პედაგოგების პრობლემები.